მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დღეს ჩვენთან სტუმრად არის ერთ-ერთი ბრწყინვალე პიროვნება სოხუმიდან, რა თქმა უნდა, და გვესაუბრება იმაზე, რაც ჩვენ გვტკივა, რაც ჩვენ გვაინტერესებს, რაც ჩვენ გვახსოვს და საერთოდ გაგვიზიარებს თავის აზრს, თავის ხედველობას და სტუმრად არის ჩვენთან ბატონი ვახტანგ Чания, პროფესორი, ისტორიკოსი. სწორად თქვი ხომ მგონი? იცით რა არის? ვიწევს სოხუმელებს რომ აი რაც შეიძლება ბევრმა სოხუმელმა გამოთქვას თავისი აზრი ყველაფერზე, რაც ზრაზეც სურს იმაზე, მაგრამ თქვენი მოწვევა სულ სხვანაირად არის ჩემთვის, იმიტომ რომ იმდენ რამე ახალს გავიგებ, მე პირადად. იმდენ რაღაცას მოვისმენთ, რომ ბედნიერი ვარ თქვენ რომ მობრძანდით. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ. ბატონო ვახტანგ, რომელ ენაზე გსურთ, იმაზე ისაუბრეთ. რაზე გსურთ? ერთადერთი თხოვნა მაქვს, ძალიან მინდა რომ ოჯახით დაიწყოთ წინაპრებით, საიდან, როგორ, რატომ ბრძანდებით ასეთი პიროვნება, ბებიაზე, ბაბუაზე, არ იცი, ვიზეც გსურთ. იმიტომ რომ ეს ჩვენთვის არის საჭირო. ვიცოდეთ ვინ ვარ და საიდან მოვდივართ. გისმენთ. ნუ მამა ჩემი და დედა ჩემი ღმერთმა ასხუნოს ორივე ვალერიან Чания მუშაობდა სოხუმის უნივერსიტეტში. სხვათა შორის ის იყო პირველი მეცნიერებათა დოქტორი აფხაზეთში. და სხვა შორის ძალიან ახალგაზრდამ დაიცვა, იყო 34 წლის, ეს მაშინ იმ პერიოდში ეს არ თუ იოლი საქმე იყო. წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა უნივერსიტეტში მეცნიერული კომუნიკაციის კათედრას, იყო ასეთი კათედრა მაშინ. მერე ბატონის ზურაბანჩაბაძის დროს ეს იყო ბრწყინვალესი პიროვნება, ჭეშმარიტი აფხაზი, რომელიც იყო სოხუმის უნივერსიტეტის რექტორი. მისი რექტორობის დროს მამა ჩემი იყო პრორექტორი სასწავლო ნაწილში და სხვა შორის ბატონ ზურაბთან ძალიან ახლო ურთიერთობა გვაგვაშორდა და მეც მას ძალიან ახლოს ვიცნობდი. დედა ჩემი ციალა ჭყამაძე მოღვაწეობდა პირველ საშუალო სკოლაში, როგორც თქვა მოღვაწეობდით, თქვენ ერთმანეთს იცნობთ კარგად, იყო დაწყებითი კლასის მასწავლებელი, იყო ძალიან მკაცრი მასწავლებელი. მახსოვს უსაც სკოლაში მიდიოდი, შესრულებაზე პირველ კლასელები ატუზულები იყვნენ, ესე იგი კედელთან ისე ეშინოდათ მისი, მაგრამ შემდგომში როდესაც ბევრი ისინი ნახე გავიცანი, როდესაც გაიგებდნენ რომ მე ვარ ციალა ჭყამაძის ესე იგი შვილი, აღფრთოვანებული იყვნენ. აი რა კარგი იყო რომ ქალბატონი ციალა ასეთი მკაცრი რო იყო, აი თუ ჩვენ რაიმე გვაქვს, აი ღირსეული დადებითი, აი ეს ვართ პასუხისმგებელნი, ასეთი მოწესრიგებულები, ეს ყველაფერი ქალბატონ ციალას ესე იგი დამსახურება იყო. ჭეშმარიტად. და დედა ჩემი ასეთი რო იყო, ეს მისი დედის დამსახურება, ბებია ჩვენის, ესე იგი თამარა ნაჭყებიას, რომელიც გეჯეთში ესე იგი ცხოვრობდა. ჩვენ ზაფხულობით დედა ჩემი ძმა 3 თვით გეჯეთში მიდიოდით, ეს იყო უბედნიერესი წუთები, საათები ჩვენ ცხოვრებაში, ბებია იჯდა იგვიყურებდა და მოვდიოდით. ძალიან უყვარდით, მაგრამ ძალიან მკაცრი ქალი იყო. თვითონ 6 საათზე დგებოდა დილით, ჩვენ გვაყენებდა 7 საათზე. უნდა გადაგვერეკა საქონელი, ესე იგი ტეხურის მეორე მხარეს სოფელ კუტიანეთში, კიდე მერე მოვდიოდით. უხდებოდა კაი სულუგური წყვილი, კაი შემწვარი პური, ნადუ, მერე ისე მუშაობდოდა და შეგვიტანა. შემწვარი პური. ხო, მერე ის შეგვიტანა ბატონ ჩემო სასუქი თუ სხვა რაღაცა სოფმაში, ბოსტანში, სიმიდი. მოგეთ სულ მუშაობაში ვიყავ. მე მქონდა გარკვეული დრო, ვთქვათ, თამაშის, რაღაც წიგნების კითხვის, მოგეთ ძალიან მოსიყვარულე, თბილი, მაგრამ ძალიან მკაცრი ქალი იყო და მე და ჩემი ძმა, ხო, მე შემიძლია ვილაპარაკო მის სახელითაც, ძალიან მაგრიერები ვართ, როგორც დედა ჩემის, ასევე ბებიის, იმიტომ რომ აი ეს პასუხისმგებლობა, ეს მოწესრიგებულობა, პატივისცემა სიტყვის თითოეული ფრაზის ეს ამ ორ ადამიანთან არის დაკავშირებული. ნუ ღმერთმა ნათელში ამყოფოს მათი სული. სხვა შორის ბებია იყო ულამაზესი ქალბატონი, სამწუხაროდ მე არ გვავარ. და ის სურათი რამე გაქვთ? კი, გვაქვს, მე სურათი ახლა არ ამას, მაგრამ მე თუ გინდათ გამოგიზავნით. აუცილებლად. იცით რა არის ასეთი ქალბატონი?
რომელმაც აი ასეთი დატოვა თქვენში კვალი, მე მგონი რომ უნდა ბევრმა უნდა ნახოს. კარგით. კიდევ რას გვეტყოდით აი რამე ბავშვობაზე ან რამეს თუ გაიხსენებდით ისეთი რაღაცა რომელიც არ გავიწყდებათ ხო ხდება ისეთი რომ ბავშვის მეხსიერებაში რჩება. ბავშვობა რა ახლა სოხუმის პირველი სკოლა ერთ-ერთი გამორჩეული სკოლა იყო ისეთ ახლა თქვენ და მე მახსოვს ჩემი დაწყებითი კლასის მასწავლებელი იყო ვერიკო ზანთარაია. ხო. არ ვიცნობ. დიახ. და მე წერდი ყოველთვის ზალ ლამაზად. ახლაც შემომჭა ეს კალიგრაფია. და ქალბატონი ვერიკო ყოველთვის მიმატებდა ერთ ნიშნავს კალიგრაფიას. ეს ყოველთვის მახსოვს და დავწერე. ძალიან დავამახსოვრდება, მახსოვს ლიდა კარდავა. აი გახსოვთ რა თქვენ პატარა ქალი იყო შეაქარი, ბას დამთავრებული ქონდა ქუთაისის კლასიკური გიმნაზია. იყო ჩვენი ქართულის მასწავლებელი მე-5, მე-6, მე-7. აი თუ ქართული ლიტერატურა მიყვარს ხო, აი იმ ქალბატონმა შეგვაყვარა, ისე უყვარდა. იყო ძალიან კაცრი. ესე იგი აი ეს დაჟდებოდა სკამზე ნაპალეონი და გიყურებდა ვინმე რა გადაეწერა ესე იგი. ხო, ძალიან მომთხოვნი იყო, მაგრამ აი მართლა შეგვაყვარა. ძალიან ესეთი მახსენდება კიდევ მასწავლებელი არ მახსოვს საბჭოთა გვარი დამავისთან ქალბატონის ხაზვას გვასწავლიდა. ესე იგი დავალება მოღწეს რომ წარმოგვედგინა ესე იგი ჩვენი თქვათ აი ასოები ისა ნახატით ფორმაში და გვირიგეს სკოლას როული ესეც გრძელი როლები იყო რაღაც და საღატავი და მე ახლა ყოველთვის მიყვარდეს ლამაზად წერა და მამაჩეს ქონდა ძალიან მდიდარი ბიბლიოთეკა და დავიწყე ძიება ამ ქართული ესე იგი ასოების და მომივიდა ასეთი იდეა რომ ფარგლით ესე იგი ერთ ასოს ვიღებდი 100 როგორი იყო თანამედროვე ასო, მე როგორი იყო ასო თაღულში, როგორი იყო ნუსხა ხუსულში და ეს გავაფერადე ყველაფერი. 33 ასო და მივიტანე მასწავლებელთან. და ახლაც მახსოვს მისი გავწყინებული თვალები და შუბზე მახსოვს ეს რა კაი რაღაც დაგიხატია ხო. აი ესეთი რაღაცები იყო. ხო, ძალიან კარგი კლასი ყავდა, ძალიან კარგი კლასი. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ხო აი დაიღუპა უნისე ხუბუტია ბრწყინვალე პიროვნება ეს პირველი დღიდან. უნისე ხუბუტია. ბრწყინვალე პიროვნება აი პირველი დღიდან ესე იგი იბრძოდა აფხაზეთში, ვახო კარდავა მერტმანწყლოს მისი სული ზაურ ბესელია გარდაიცვალა კიდევ ხო ვახტანგ ჩაკმეტაძე თანაკლასელი ისევ გარდაიცვალა. ძალიან ბევრი ახალგაზრდა მეგობარი დაგმო. ჩვენ ძალიან თბილი კლასი იყო, ძალიან მეგობრული კლასი. ეხლაც ვისაც გვაქვს საშუალება ერთ-ერთ ხვდებით. მე გადავედი მე-5 სკოლაში. დიახ. მე-5 სკოლაში გავარდი. იქაც ძალიან კარგი კლასი დახვდა, რომ მიმიღეს როგორც ასე იგი. მე და ჩემი ბიძაშვილი გადავედით მედიკო ჩანია. საკუთარი სკოლა. ხო, დიახ, ბრწყინვალე სკოლა იყო ეს, დიახ. იქაური მეგობრებიც ძალიან კარგი ხალხი, ძალიან ჩვენი მეგობრები, აი ზურიც ცერცვაძე, კოკა კვინიკაძე, ეს მებრძოლი ბიჭები ზარობით პირველი დღიდან იმძოდნენ ესე იგი აფხაზეთში. შემდეგ თემურ ხარატაშვილი ცნობილი ხირურგი რომელიც მოსკოვში მოღვაწეობს და ჩემი თანაკლასელები ჭანტურიები ნანა და ნანა უწყინვალესი პუბლიცისტია ჟურნალისტი ნანა ჭულოკავა თამრიგო წივწივაძე ძალიან განათლებული გოგო მენეჯმენტია ბრწყინვალე მეგობრები მყავს აი თანაკლასელები უბრალოდ მე ვამაყობდა როდესაც ხვდებით ერთმანეთს ესე იგი აი ერთმანეთის სიყვარულით ვიღურებთ ესე იგი აი ეს იყო მართლა ბრწყინვალე პერიოდი სამეზობლოში იყო ძალიან ბევრი კარგი ხალხი პრინციპში ისე გავიზარდე ჩვენ რომ აი მე გავიგე მე როდესაც აი დავამთავრე სკოლა და დავიწყე მუშაობა უნივერსიტეტში რომ ეს თურმე აფხაზი ეს თურმე სომეხი ეს თურმე რუსია მე არ ვიცოდი ჩვენ ლაპარაკობთ ქართულად ან რუსულად მაგრამ აი ეთნიკურად ვინ იყო წარმოგვიდგენ არ მქონდა მე გავიგე ეს რაღაცები მე მოხდა ასე გაცნობიერება ამ ასე იგი თქვა მათი ეთნიკური წარმოშობის მანამდე ყველა რაღაც მშვიდობიან პერიოდში ვზდებოდი მე დაიწყო ეს ისიც მშვიდობიანი კომფორტული პერიოდი ხო კონკრეტული პერიოდი იყო მე რომ გამწვავდა სიტუაცია თქვენ ყველა ვიცით ეს 97-ში 8-ში მარტო ეს არც აფხაზების ბრალია მარტო არ ჩვენი ბრალია ეს უკვე დიდი პოლიტიკის ნაწილი იყო ეს რთული თემა არის ამაზე მარტო ქალაქში რას გრძნობდით აი თქვენ მაგალითად უკვე სტუდენტი ბრძანდებით იმდენი ნაცნობი და კიდევ ახალი შეძენილი ნაცნობები იმის დაგვარად აი რას ხედავდით თქვენ რას ხედავდით როგორი ატმოსფერო იყო ჩვენთან სოფელში იმ პერიოდში როდესაც მე სტუდენტი ვიყავი კარგი სმენს ვებას ვერ ხედავ და არაფერი არ იყო საერთოდ აბსოლუტურად საერთოდ ჩემი ძმაკაცების დიდი ნაწილი იყვნენ აფხაზები დაურ ზამთარიან წერალი გარდაიცვალა დიმადლება მეთვალწონოს ლევარს ბუტა იყო ჩემი საერთოდ სიყმის ძმაკაცი იყო რომ ხატვარი ბიჭი იყო აქ სწავლობდა აკადემიაში
კიდევ დაურ ზანთარი იყო, ფილოსოფოსი იყო, ძალიან ბევრი მაგაცი იყო, აფხაზები სულ ერთად ვიზრდებოდით, მაგრამ ამ თემაზე ლაპარაკი არ იყო საერთოდ უბრალოდ. ხო, იმიტომ რაღაც სხვა გარემო იყო, სხვა სიტუაცია იყო მაშინ უბრალოდ. სხვა თემები იყო. არ ვიცოდით რომ მტრები ყოფილ ვარ თუ არა, მაშინ არ ვიცოდით. ანუ ახლა ჩვენ იცით ხო, ჩვენ ახლა როგორ ვიზრდებოდით, ახლა ჩვენ მივსწავლობთ ისტორიულზე, ჩვენ გვასწავლდნენ ისტორიას, ხო? ახლა ვინ იყო თქვენი პროფესორები? ისე იგი საქართველოს ისტორიას მასწავლიდა ღმერთმა ასხლოს, კაი კაცი იყო ალექსანდრე სოფია. Так. დიახ. შემდეგ გვასწავლიდა საბჭოთა კავშირის ისტორიას დიმიტრი ლემონჯევა, ძალიან განათლებული პიროვნება, ძალიან მკაცრი კაცი, ხოდაშორის და მაგრამ სამართლიანი მკაცრი კაცი. შემდეგ იყო ძმები იყვნენ ლევანი და კაკე ძიძიგურები, კაი ხალხი ძალიან. ასეთი არა ცოცხალი ისინი. ბატონი ბორის კურაცხელი გვასწავლიდა პარტიის ისტორიას. ღვთისმწყალობით ბატონი ბორის ცოცხალი არის, ჯანზია, მუშაობს უნივერსიტეტში, მთელი რიგი მონოგრაფიები გამოსცა, ღმერთმა დიდხანს ამყოფოს, ძალიან კაი კაცი. ну იყო ესეთი იყო ერთი ჟორა ამიჯბა აფხაზი კაცი გვასწავლიდა ძველ აღმოსავლეთს ეს იყო უფრთხილმალესი პიროვნება ჟორა ამიჯბა აფხაზი ჟორა ამიჯბა უფრთხილმალესი პიროვნება რუსულად კითხულობდა თუ ქართულად ცოტა უფრთხილმალე ქართული ენა უფრთხილმალესი პიროვნება ძალიან განათლებული კაცი ძალიან მოსიყვარულე ქართველების აი როცა დაიძაბა სიტუაცია მაშინ ბუნებრივ გაზის შეწყდა მე ახალ ცხოვრობდი ერთად ცხოვრობდი და მე ვუთხარი ბატონო მეთქი ჟორა თქვენ რო წვალოთ მეთქი ამ გაზზე მეთქი ვუთხარი ცოტა კი მოშორებით ცხოვრობდა მე აგიღებთ ვუთხარი ამ ბუნებრივ გაზს და შემოვიტან ჩემს და მე რა თქვენ რო მოხვალთ მე გაგატანხმეთ და ხო არ გაწუხებ რა ვქე ვუთხარი მაწუხეთ ჩემი მასწავლებელი ყავს მე რო შემოდიოდა ძალიან შეშფოთებული იყო იშინოდა ამის ყოლაფს ამბობდა რომ это не к добру Вахтангом, ძალიან მძიმე სიტუაცია ის, აი დაძაბული სიტუაცია ის, აი სიკვდილის და აი ბრძოლის ხო სულ გზნობა რა ესე იგიო, ქალაქში მეუნდებოდა ძალიან განისია სვაშორსებას. და სხვადასხვა ესეთი ქალბატონი არის ლუიზა ბესელია, რომელიც სოხუმელი და აფხაზეთში მოღვაწეობს, ეთნოგრაფი, მწყდმალი ქალბატონი. მან მითხრა რომ ის შეხვდა ბატონ ჟორა ამიჯბას სიკვდილის წინ და მას უთქვია რომ მოვაუდრო და აფხაზი ხალხი ხო შეაჩვენებსო ვლადისლავ ლარძიბას იმის გამო თუ რა შარში გახვიო მას აფხაზი ხალხი ასე მითხრა მან პირადად და მე ხლა ხალბატონი ლუიზას მჯერა უბრალოდ და ჯერა რომ ბატონი ჟორა კიდევ ამას იტყოდა იმიტომ რომ ეს ომი არავის არ ჭირდებოდა არავის ხალხს არ ჭირდებოდა ნამდვილად არც ერთ მხარეს არ ჭირდებოდა ბატონო ვახტანგ და მე კიდევ ვიცით რა ასე ვფიქრობ აი ქართველები ძალიან აი მიამიტი ხალხი ჩანს საერთოდ აი იქ ცხოვრები იმიტომ რომ ჩვენ არ გვჯეროდა რომ შეიძლება რაღაცა ასეთი საშინელება ყოფილიყო დატრიალებულიყო აი რატო არ გვჯეროდა ჩვენ რატომ არ ვიჯერებდით ხო იყო რაღაც патара вы можете на русском перейти как вам будет удобно так я немножко подзабыл сейчас русский язык давно уже читаю лекции на русском языке ну да почему мы были какие-то такие наивные какие-то вот мы не хотели верить ни своим глазам вообще мы, знаете, вот не может этого быть, не может, абхазы не могут нас предать. Вот я так думала, например, и сидела до конца там. Вы знаете, что это весьма трудная проблема, сразу так решить проблему Абхазии, мы не верили. Это очень сложно, надо вникать в историю, психологию народа, почему все это случилось. И более того, еще есть одна самая одинаковая психология была. Нет, есть еще самая главная проблема, это проблема империя рушилась, понимаете, в чем дело. Да. И менялись геополитические интересы, там были уже Турция всплывала, там американцы, у всех были свои интересы, понимаете, в чем дело. И, естественно, мы не смогли определиться, от концов, сразу, вот, в отношении, например, куда идти, кому идти, вещавеху тут, ну, все думали, что я Америка, а речёни шведели патроны, ну, Европа же гаводи се дагвехманеби, холаперши. Вот это наивность была. А это не так? Я считаю, что не так. Потому что есть интересы, да, я так понимаю. Во-первых, школиса, შენ უნდა ჯეროდე შენი თავის. შენ არ უნდა ეძებო ფარველები. აი ქართველი ერის ტრაგედია დაიწყო მაშინ, როდესაც ჩვენ დავიწყეთ ფარველის ძება, მხსნელის ძება. არ არის საჭირო ეს. ფარველი მხსნელი ყოველთვის შენ მოგთხოვს იმას, რაც შენ კი არ გინდა, რაც მას უნდა. ასე გიბია? როცა ჩვენ დავიწყეთ რუსეთის სახით фарвели зебра, да, то где-то дорогу русский человек. Можно на русском это да, все. Мы считали, что вот Россия, поскольку она православное государство, да, мы забивали, что нежели православие есть еще другие интересы. Да. Россия хотела как царство, как орудие, как оплот против Ирана и против Турции. И когда на данном периоде Грузия уже не играла эту роль, она бросила Грузию на произвол судьбы и дала на растерзание Агабахматхану. А потом уже разоренную Грузию оккупировала и аннексировала.
Вот эта наивность нельзя в политике. Нельзя делать опору на религию, там, на культуру. Интересы, это есть интересы. Нет там никаких разных. Понимаете, в чем дело? Вот американцы сейчас вообще разрушили весь исламский мир. Там, Афганистан, там, Ирак, Сирия, что творят. Не потому, что они ислам не любят. Вот это входит в интересах американского государства. Они хотят, чтобы быть супердержавой. Как делала и Римская империя тоже. Она разрушала все вокруг себя, чтобы быть сильной империей. Ну, на какое время хватит Нам силы? как выжить? Это нет, это другой разговор. Сейчас мне касается вопроса Абхазии. Да, в чем дело? да. მე ისე მაინც ქართულზე გადავალ. ხა რა შესაქმე ისიც სამწუხაროდ ხა მე ხომ მოღვაწეობდი უნივერსიტეტში, ხო? როცა დაიწყო ეს ოდნავ სიტყვის თავისუფლება, უცებ რაღაცები გამოჩნდა ისეთი რაღაცები 87 წელს. გამოჩნდა ისეთი რაღაცები, რომელიც აი მამ დაფარული იყო, გამიგეთ? აი ყველა არ ამჟღავნებდა ამას. აი მაგალითად იგივე გურამ გუმბა მაგალითად, ბატალკო ბახია მაგალითად. აი რაღაცა რა საუბრის უფლება მიეცა თუ რაღაცა დაწერის უფლება მიეცა, უცებ გამჟღავნეს თავისთავად ბოლომდე. და პირდაპირ მეუბნებიან, რომ ეს აფხაზეთი არასდროს არ იყო საქართველოს ნაწილი, რომ აფხაზეთი ეს არის აფხაზების, ეს იყო ქუთაისამდე ბატონო ჩემო, აქ იყო ყველაფერი აფხაზური და ჩვენ ესე იგი მე და სოსო ადამია კათედრაზე ვარ, გაფშინე უსმენთ ამათ, თქო. ჩვენ ასე არ ვარ გაზრდები, ჩვენ სხვანაირად ვწავ. ეს ყველაფერი არის თქვა აი სტალინის დროინდელი ქართული ისტორიოგრაფიის დამსახურება, თქვენ ამას თავში გიდებენ და სიამბულეში ამას საერთოდ არაფერი აქვს ისტორიას. მე ხლა შუაში აქვს სტალინი, ხო საერთოდ, მაგრამ თვითონ მათი დამოკიდებულება აშკარად ჩანდა, რომ მათ არ აწყობდათ ის თქვა ისტორია, რომელიც იწერებოდა. მათ უნდათ ის ისტორია თვითონ ჭირდებოდათ მათ. მიგეთ? ეხლა თქვენ იტყვით, რატომ ასე თქვა ხომ ისტორია იწერება წყაროებით, ისტორია იწერება რაღაცა ნარატიული დოკუმენტებით, ეპიგრაფიკით, ფოლკლორით, ყველაფერი ვიცით ეს, ხო, რა შეასაქმეთ, რა ბიზნესია ამის, ხო? აი მოგიყვით პატარა ფაქტს. დაიწყო სტუდენტური მოძრაობა, ქართული მოძრაობა, გამოვიდა ჟურნალი ცხუმი. ქართული ჟურნალი გამოვიდა, გამოსცეს ეს ჩვენმა სტუდენტებმა. ამას მოყვა ძალიან დიდი აღშფოთება სოხუმის უნივერსიტეტში, დიახ, გამოგვიძახეს მე და სოსო ადამია, მაგრამ ესე იგი მოგცხეს, თქვენ როგორ გაბედეთ, რომ გამოეცით ესე იგი არალეგალური ჟურნალი ცხუმი, თანაც ასეთი სათაური ცხუმი. ჩვენ ვთქვათ, კაცო, ცხუმი ეს არის ისტორიული ქართული სახელი, ქალაქ სოხუმის დაფიქსირებულია ქართლის ცხოვრებაში, პირდაპირ წერია ცხუმი ქალაქი აფშილეთისა მოთხარა და ჩვენ დავიღეთ ისტორიულ ფაქტს. უკვე ეს არ აწყობათ, რადგან გამოჩნდა ქართული ტოპონიმიკა, გამოჩნდა ესე იგი ქართულთა მკვიდრობის ესე იგი უტყუარი მასალა, ეს უკვე მათ აღიზიანებდათ, გამიგეთ? და ეს არ უნდა რომ მისულიყო აფხაზ სტუდენტამდე, სადაც მათ შექონდათ სულ სხვა ინფორმაცია. ანუ ჩვენ უკვე ვცდილობდით მიგვეწოდებინა აფხაზი სტუდენტების ის ინფორმაცია, რაც იყო სიმართლე. და მათ ეს არ აწყობდათ, ისინი ბლოკავდნენ ამ ინფორმაციას. ამიტომ დაიწყო ბუნებრივი გარკვეული დაპირისპირება შინგით უნივერსიტეტში, კერძო კათედრაზე, რომლის ხელმძღვანელი იყო ბატონი არიელ კუპრავა, გარდაიცვალა შარშანის პიროვნება. ძირითადად დარყვა მოდიოდა სამკაცზე, ზურა პაპასკირზე, რომელიც იყო ისტორიის დოქტორი, განათლებული კაცი, ჩემზე და სოსო ადამიანზე. აი სამ ადამიანზე ჩვენ ვიყავით ძირითადად ესეთი ძალა, რომელიც შემქონდა ეს ინფორმაცია და ჩვენ ვღებულით უკვე დარყმას ამის გამო. ერთხელ გამოვიდა ისე რომ, ასე იგი ლექციაზე შევდივართ, მე იგივეს მიყვება სოსო ადამია, ღმერთმა აცხონოს მისი სული, ჩვენ ვიყავით განუყრელი მაკაცები. ახო სტუდენტები დემონსტრაციულად ტოვებენ ლექციას, მეუბნებიან, значит, мы не придерживаемся концепции двуаборигенства, то есть ქართველები და აფხაზები არიან აბორიგენები თანამედროვე ტერიტორიაზე აფხაზეთის, поэтому в знак протеста я оставляю лекцию. და ტოვებენ ლექციას. ახლა ჩვენ ვუთხარით, კი ბატონო, შენ ტოვებ ლექციას, მაგრამ როდესაც მოვა გამოცდა მოთხარი. მე შენ ისე არ დაგეცა. იგივე უნდა სოსო. და მართლაც არ დავწერთ ისე, მე იყო ამაზე გავიდა რომ, მაგრამ თავად ეს არ არის. პროცესი დაიწყო. გამიგეთ? და უკვე გამოსვლებია, შეხვედრებია, უკვე ბავშვები ბუნტოვენ ეს აფხაზი ბავშვები. და ერთ-ერთ შეხვედრაზე ასეთ რაღაცა ითქვა რომ, ასე იგი, მე შეიძლება მოიტაცეს უნიკალური ესე აფხაზური არქივი, ბედის ბარძიმი წაიღეს, სადაც აფხაზურად წერია, წაიღეს მოქვის ბიჭვითის ესე იგი 4 თავები, რომელიც დაწერილი აფხაზურ ენაზე და ასეთ რაღაცები. ჩვენ დაუცებისგან პირი გავარეთ. ვთქვი, აუხსენეთ, ასე არა მეთი. არა ასეაო. რა ვქნათ. და ჩავედით მე და სოსო ადამია თბილისში, ხელნაწერების ინსტიტუტში. დირექტორია ქალბატონი ელენე მეტრეველი, სოფლიოში ცნობილი ისტორიკოსი სპეციალისტი. მივედით მასთან. და უთხარით ეს. გუყურეთ ასე გაგვირვებული. რა ესაბუთო თქვენ რაღაც ზღაპრებს მიყვებით. უთხარით ქალბატონი არ გიყვებით ზღაპრებს. რეალური ამბავი ასე ფიქრობს ეს ხალხი. რა ხნათო? უთხარით ძალიან გთხოვთ, უთხარით დაგვეხმარეთ მოთხარი. აი ეს მოქვის 4 თავი უარის, ბიჭვითის მოთხარი,
ბიჭუდის იადიგარი მე-11 საუკუნის მოთხარი, ის ბარძიმე რაღაცები რაც გვაქვს ეს ქართული და ყველაფერი გაკეთებული აფხაზეთში. აი ეს გადაგვიღეთ სურათები რაღაცა ლამაზად, ფერად რაღაცა და მოგვაწურეთ რომ წავიღოთ მეთქი სოხუმში და რომ ანახო სტუდენტებს მეთქი მოთხარ. კიო თქვა, ამას გაიკეთებთ. მართლა გაგვიკეთა, გაგვიზარდა ყველაფერი, ჩავიტანეთ. მანახეთ ეს ბავშვებს, მაგრამ არტყდა, მაგრამ რა არტყდა? დაიქცა ქვეყანა. იქ აფხაზურად ეწერა? არა, ქართულად, ასომთავროდ ქართულად, გამოგვიძახეთ ქვეყანა დაიქცა. მოთხარ კაცო, რა ხდება მეთქი, მოთხარ ბატონმოსო, მოვიტანეთ, რას ვქებ თხოვეთ, ბავშვები ამბობენ არის დაწერილი აფხაზურად, მე მოვიტანე, ვანახებ, დაწერილია ქართულად. აქაცაც ვაშურის ეს მე თუნდაც ჩარტეს თორად. და ოლეგ დომინია იყო ასეთი პროექტი, იმან მითხრა. დომინია. ხო, ძალიან ცუდი პიროვნება, პირდაპირ ვაცხადებ, იმან მითხრა თქვენო, ხო? აიო, ანტიაფხაზურ პოლიტიკას კი არ ეწევითო, თქვენ ცდილობთო ჩვენ წაგვართვოთო ის იდეა, რასაც ჩვენ ვებღაუჭებთ, რასაც ქვია აფხაზეთის დამოუკიდებლობა. და თუ ჩვენ ვიტყვითო იმას, რომ ეს ყველაფერი ქართული იყო, მაშინ რის საფუძველზე მივაღწევთ ჩვენ დამოუკიდებლობას? მოთხარი უყურებთ ბატონო ოლეგ, მოთხარი, მაგრამ ეს რა შეიძლება, ეს ნიშნავს იმას, რომ მე ჩემი ისტორია უნდა გაჩუქოთ თქვენ, რომ თქვენ გაიცნობიეროთ თავი როგორც აფხაზმა და მიაღწევთ მოთხარი დამოუკიდებლობას, მოთხარი? ასე რაღაც არ გამოვა მოთხარი. საოცარი აზრია, საოცარი. და ამის შემდეგ დაიძაბა ჩვენ შორის ურთიერთობა. მანამდე ჩვენ ვიყავით კარგ ურთიერთობაში დაიძაბა. მანამდე კიდევ იყო ერთი პატარა ნიუანსი. ჩვენი რექტორი იყო ალეკო გვარამია. ხოდაშორის ძალიან კაი კაცი. მე შეიძლება ბევრს არ მოეწონოს, რასაც ახლა ვიტყვი, ჩვენ მიმაჩნია რომ სოხუმის უნივერსიტეტის პროფესორები და ლექტორები არ ვიყავით მართალი მასთან მიმართებაში. ის იყო პროქართული ორიენტაციის კაცი. ძმა მისი სუფთა ქართველი იყო, დიახ. როგორ ერთი აფხაზი იყო და მე რეკა. ხო, ხდება ასეთ რაღაცები. დიახ, ქართულობდა ყოველთვის ეს კაცი გვარი სუფთა მეგრული გვარი ჰქონდა. ის უნდა ბრწყინვალედ ქართული მეგრული ბატონო ჩემო, იყო ქართული მათემატიკური სკოლის ბრწყინვალედ წარმომადგენელი, იყო ძალიან კაი პიროვნება იყო. და ყოველთვის ამბობდა ჩვენ ქართველები და აფხაზები ძმები სულ ამას ამტკიცებდა. და სულ ჩვენ მას გვერდში ვედექით, მე, სოსო, ჩემის და სულ გვერდში ვედექით მაგას, რომ რამე ეს ბალანსი ესე იგი ყოფილიყო უნივერსიტეტში არ დაძაბულიყო სიტუაცია. და ერთხელ ვუთხარით მაგას, ბატონო მეთქი ვუთხარი მე და სოსო ადამიან აი ძალიან ბევრი არასწორი ინფორმაცია ზებულობ ბავშვი მეთქი მოთხარი და მე და სოსო ძალიან გვიჭერს ბატონ ზურე პაპასკეს მოთხარი აი ყოველ წუთში აი ეს მოვიტანო წყარო და მოგვეცეს საშუალება გაიხსნას მეთქი მოთხარი უნივერსიტეტში ზურე ბანჩაბაძის სახელობის აფხაზ სოდნეობის მოთხარი და ქართოლოგიის კაბინეტ მუზეუმი სადაც ჩვენ მოთხარი მოვიტანთ მდიდარ ლიტერატურას თბილისიდან მოთხარი მოვიტანთ არქეოლოგიურ მასალას და ეს ბიბლიოთეკა მუზეუმი ბატონო ალეკო იქნება მოთხარი ქართული და აფხაზი ხალხების ძმობისა და ისტორიული ერთობის ბრწყინვალე მოთხარი მაჩვენებელი. კიო თქვა სიამოვნებით. მართლა გამოყო ფინანსები, გამოყო დიდი ოთახი, რომელსაც სართულზე იყო, არ მახსოვს, მეგონი 4-ზე იყო, ძალიან მაღალ დონეზე გარემონტეს და ხა ჩვენ გაგვიშვეს. ჩვენ ვიყავით, ესე იგი, ხელნაწერების ინსტიტუტში, ისტორიის ინსტიტუტში, ხელოვნების ინსტიტუტში, გავიცანეთ მაშინ ბატონი თამაზ გამყრელიძე, რომელიც დირექტორი იყო აღმოსავლეთის ინსტიტუტის და უნიკალური წიგნები გვაჩუქეს. უნიკალური წიგნები, აი მართლა უნიკალური წიგნები. მე ვუთხარი ბატონ თამაზ, ვუთხარი ეს ყველაფერი კარგია რომ გვაქვს ქართულად, მაგრამ ჩვენ აი როდესაც მასდეთ მოვუთხარი ჰეროდოტეს, მოვუთხარი იქ ქართულად, რომლის რედაქტორი იყო ბატონ თინათი ყაუჩიშვილი, ძალიან დიდი მეცნიერი, სიმონ ყაუჩიშვილის გეორგიკა ბატონმა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი წყაროები რაღაცები. გვინდა მოვუთხარი რუსულად კიდე მეთქი მოვუთხარი. გამიგეთ? მე რომ ვანახებ იმას მოვუთხარი სტუდენტს, აი მოვუთხარი ქართული გამოცემა ჰეროდოტეს რასტერს ის რომ აი მე-5 საუკუნეში დიოსკურიაში ცხოვრობენ კოლხები, ის მეტყვის я этому не верю, это ваша интерпретация Геродота. Может вы врете. და ამიტომაც მინდა მეთქი რომ იყოს მეთქი რუსული გამოცემა აკადემიის მეთქი. ძალიან კარგია მეთქი და ფაქტიურად დაგვეხმარნა ძალიან მაღალ დონეზე და ყველა ეს ლიტერატურა რაც ჩვენ ვჭირდებოდა ანტიკური წყაროები იქნებოდა ეს ბიზანტიური წყაროები, ხო ეს მიხაილ ფსელოსეს თუ ვინც გინდა ის ყველა უნიკალური რუსული გამოცემა, აკადემიური გამოცემა ძალიან მაღალ დონეზე ითხრა. რუსული ბიზანტისტიკა ერთ-ერთი უძლიერესი იყო სოფლიოში, ყველაფერი გვაჩუქეს. ჩამოვიტანეთ ახლა ეს წიგნები ყველაფერი, გვარამი გახარებული არის, დავახარისხეთ და ჩემი სტუდენტი იყო ლიკა ახალაძე, ახლა პროფესორია მუშაობს უნივერსიტეტში, ძალიან კაი ხალბატონი, ბრწყინვალე მეცნიერი და მაგას დავავალეთ ამისი ასე იგი კატალოგიზაცია. მან გააკეთა ყოფილი ქართულ ენაზე. მოთხარი ლიკა, მოთხარი ახლა გასაკეთებელი მოთხარი აფხაზურად. ბატონო ვახტანგ, მე აფხაზური არ ვიციო და დავავალე სტუდენტებს. გამოვიძახე ლიკას დადასტურებით, ხამიტი იყო, სერგი ხამიტი მოკტა ეს ბრძოლაში და ლეფსაია ის სახელი არ მახსოვს ლეფსაია. ლეფსაია აფხაზი იყო? ორი აფხაზები იყო, ჩემი სტუდენტები იყო. ოდე მოთხარი ბიჭო, მოთხარი აგერა მოთხარი წიგნები, ჩვენი გოგო. ლეფსაია ყავსთათ ესაა სულთა ქართველი. გაკეთეს, ასე ჭანიაც აფხაზები არიან, ბატონო. მოთხარი გაკეთეს ბავშვები, მოთხარი ქართულად
ეხლა ჩემი თხოვნა არის მეუთხარი, ეს არის მეუთხარი რექტორის თხოვნა მეუთხარი, რომ გაკეთეს ყველაფერი მეუთხარი, აუცილებლად აფხაზურ ენაზე მეუთხარი. ну ახლა მგონია რომ გაკეთებულია ყველაფერი, ახლა ყოველთვის ხარ ვიძებ ხა მე გაკეთება კატალოგი მიზაკეთ რექტორი და მეუნება რომ ძალიან აღშფოთებული არის რომ ხონელი იყო ასეთი მეგრული გვარი და აფხაზი ისტორიკოსი წარმოშობით დეти ხო რაული პირწავადნი არტიკარტული იყო დამიწყო ჩხუბი კაბინეტში პირდაპირ რო შენო ესე იგი აიო ქართულად გააკეთიო აფხაზოდ არ გააკეთიო რასტიშავს ესო ხო და გამოვზახეთ ლიკას და სოსუ და ლიკას ვეჩხუბეთ ოთხად მე ხო დაგავალი მეთქი შენ ლიკა ვატირეთ მაგრამ ახლა მე უთხარ მე მოეფებ ხო ლიკა მაპატი ახლა რა გქვა მე ხოლზე არ იყო მე უთხარ ლიკა თქვა ძალიან დიდი ბოდიშიო მაგრამ მე უთხარიო თქვენ დასწრებითო ხამიცო და ლეფსაიას და იმათმა არ გააკეთესო ვერ გააკეთეს ვერ გაკეთდა ეს კატალოგი და ბრალი იყო ქართველების მე ეს არა მთავარია დაიწყო ლექციები შეყვავ სტუდენტები მე სოსოს და პაპასკის ზურაბის ძირითადში ქართოლოგიაში ისტორიაში სპეციკურსად კითხულობდი მე მაგათად სოსო კითხულობდა ქართულ დამწერლობ მე კითხულობდი თქვა ქართული გეოგრაფია როგორც საისტორიო წყარო და კიდე რაღაც სხვა წყაროებს და კიდე კითხულობდა პაპასკის ზურაბი კითხულობდა სპეციკურსად საქართველოს ისტორიაში და ვანახეთ ამ წყაროებს აი რას წერს ჰეროდოტე რას წერს ეს რას წერს ის რას წერს ეს და ყველგან სულ ქართულები რო ცხოვრობენ სომხურ წყაროები გავიდა ერთი კვირა და გიზახებთო რექტორიო გვარამია შევიდივარ და დიონი მოუნება აუ გამწარებულიო თქვენზეო შენზე და სოსოზეო ახტომეთ თვითონ შევიდივ გვარამია გამწარებული ეს რა გამიკეთეთო ვიგეთ создали гад антиабхазский центр говорит в университете в лице говорит значит абхазоведение именно турбоча я вас на вас наводился вы мне говорит ударили нож в спину да რაღაცა вы что моторы потом алейкум какой нож какой антиабхазский моторы центр моторы вот говорит союзе писателей Абхазии говорит в Абни говорит в музее говорит уже говорит люди собрались говорит на вас жалобы написали говорит მოთხარი ბატონო ალეკო მოთხარი არც ერთი ანტიაფხაზური წიგნი დაჟე პავლე მგოროყვას წიგნი მოთხარი გიორგი მერჩულე რომელიც აფხაზებს არ მოსწონს თუმცა პავლე იყო უდიდესი მეცნიერი და რას ყველაფერი სიმართლე თქვა მოთხარი ის არ მოგვიტანია მოთხარი არ მოგვიტანია მოთხარი ნიკო ბერძენიშვილის საქართველოს ისტორიის საკითხების მესამე ტომი რადგანაც ისეც არ მოწონდა აფხაზებს მოთხარი არ მოგვიტანია ადამიანის წიგნი არქიტექტურაზე რომელიც ამტკიცებს რომ აფხაზური არქიტექტურა ესე იგი არის მთლიანად ესე იგი ეს ყოფილი არქიტექტურა სულთა ქართული არ მოგვიტანია გიორგი ჩიტაიას წიგნები მეთქი არც ერთი არ მოგვიტანია სპეციალურად მოთხარი მოიტანეთ სხვა წიგნები მანახეთ აბა და მოიტანეთ ყოფილი მანახეთ და ჰეროდოტეს რუსულ წიგნებს ქართულებს ყოფილს მანახეთ და გადახედეთ ანტიაფხაზური ზოდარის მოთხარი ეს ამეთ ანტიაფხაზური მოთხარი რო წერია რომ მე-15 საუკუნეში აქ კოლხები ცხოვრობენ მოთხარი რომ პოლკოპიკესავე წესო კოლხი იგივე ლაზია მოთხარი რომ ცხოვრობენ სვანები ცხოვრობენ წეს ამას სტრაბონი მოთხარი ეგ მოთხარი თელი ისტორია ხამაზე ვერ მოყვები დამდეხას მაშინ ასეო მე გაგაფრთხილებთო ეს ხალხი მაინც მოდის უნივერსიტეტში ბატონო მე თქვენ ამოგიყვანთო გაგკიცხავთო მაგრად თქვენ ხმარ ამოიღოთო და გეტყვითო რაღაცეებს და თქვენ მე ამოიტანოთ ამ წიგნებს ჩანიშნულებს ყველაფერს გამიგეთ სადაც ანტიაფხაზური წერია ბჭყალებში და ხმარ მოიღოთ საერთოდ გამიგეთ თქო მე დასაშვო მოემზადეთ მართლა ეს მთელი ეს ლიტერატურა რომელიც იყო რუსულად ყველაფერი ეს გადავხედეთ ჩავნიშნეთ გვერდები ყველაფერი და დამოგვიძახეს შევიდით 20 კაცის ის ახაც მახსოვს ალექსი გოგუა ძალიან ცუდად ის მოგესა да амбурс асет რაღაცას ну как говорит вот говорит сын говорит Валерий Константинович Чания говорит мы очень уважаем говорит там сосус биза იყო вахтанг ადამიანი ცნობილი ისტორიკოსი вот уважаемый говорит вахтанг адам его говорит племянник как вы говорит вот занимаетесь антиабхазской деятельностью как вам не стыдно да вы говорит в клин били дружбу между нашим народом ну короче ვაკრიტიკებენ უმაღლეს დონეზე ესე ну ჩვენ ხმას არ ვიღეთ უსწრებ და როგორც გაფრთხილებული ვყავართ ბატონ ალეკოს თავდაღუნული ვართ. ახალგაზრდები. ну აი 28-30 წლის ვართ. და ბატონ ალეკომ კაცრად მოგცხო. Я надеялся, я вас рассчитывал, какие вы антиабхазские книги принесли, как вам не стыдно, как так можно и так далее, и так далее. Сейчас идите, говорит, принесите все эти книги, положите, говорит, мне говорит, на письменный стол. Чавиди захочу, а вот это чоколад. Верните, где-то вот сюда джинни, мети. აუდებ და აი მოთხარი ანტიაფხაზი იღებს ახლა გვარამია ხო მეგრელია მაინც ეგ ყავს ახსეს იღებს ის გეროდოტ სხვა აკადემია ნაუკ
значит, Советского Союза. Там издатель, академик вигаться там. Да. Что пишет там? Колхи там жили, которые диаскории. Там в скобках колхи это западно-картвельские племена. Мере Страбон, издание Академии наук Советского Союза. Там редколлегия. Там Страбон пишет, что колхи опять живут, что колхичи арезарипареба ечуром аети его адгилобриви, რომ ეს колхების ქვეყანა არის, იქ ცხოვრობენ 200,000 სვანი ცხოვრობს. Да, это известно всем и не подлежит сомнению. და აი ასე იღებს ამ წიგნებს, ამ ანტიკურ წყაროებს, ამ ბიზანტიელ ისტორიკოსი პროკოპი კესარიძეს რომ ლაზივიგები колხები არიან, იქ ცხოვრობენ. აპია, ნუ მოგა ესე ეს ყველაფერი რაც ინფორმაცია 45 წუთი ამას კითხულობ და დებს უყოლას. და დაამთავრა ახლა ეს ყველაფერი გადადო და კითხულობ. აგდეგეთ ანტიაფხაზკი ლიტერატურა კითხულობს. ეს ყველაფერი წიგნი მე ჩვენ მოვიტანე, ეგ რუსულ წიგნებია ხო, თუნდაც რუსული მოვიტანე ჩვენ. და ხა ჩვენ მე და სულსუსთან ერთი სული გვაქვს შევხედოთ ამაზე, აი ამ ჩვენს გამკიგებელს, რომ გვაკიგებო, თვითონ და ჩვენ ვართ ტრები აფხაზი ხალხი და შევხედეთ. აი დავინახე საშინელი სიძულვი და ბოღმა ჩვენს მიმართ. რატომ? გეტყვით ახლა რატომ? და ბატონ ალიკო დაამთავრეთო? ხომ და ხა ჩვენ წადითოთ ხო უბრალოდ. ჩვენ გაგვიშვეს. გეტყვით რატომ? მე ქალაქში გავარდა ხმა ინფორმაცია, იმიტომ ხაბათონა რომ აი ბევრჯერ მიფიქრე მე კიდევ. აი რა იყო მიზეზი ამ დაპირისპირების რატომ ასეთი გამწვევა სიტუაციის. მე ამას უწოდებდი მოკლედ მდგმურის სინდრომს. მდგმური ხო იცით რა არის მდგმური სახტების მდგმურის სინდრომს. როდესაც შენ შემოსული ხარ და ჩამოსული ხარ, ხო? და გინდა აქ დაფუძნე და ის ხო ყოფილი შენი იყოს, ხო ბუნებრივია. შენ ყველაფერი ის გძულს რაც იყო მანამდე. შენ თუ ეს ყველაფერი არ მოსპე, ყველაფერი რაც იყო. მაშინ შენ ვერ დამკვიდრებ. ან შენ ყველაფერი რაც მანამდე იყო, უნდა მიითვისო შენთვის. უნდა გამოცხადო ეს არის შენი. ხო? ან უნდა გაანადგურა, უნდა მიითვისო. ხო, მიითვისო, ხო? ეხლა იქ იმ პერიოდში იყო პირველი ვარიანტი, მითვისების ვარიანტი. მე მოხდა მეორე ვარიანტი, განადგურებისა და ჩვენი გაყრის. მაგრამ პირველი იყო მითვისების ვარიანტი. ეხლა თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ აფხაზი თუ ამბობს იმას, რომ მე უნდა ვიყო დამოუკიდებელი, ხო? კი ბატონო. მაგრამ შენ უნდა დაასაბუთო, რომ ყველაფერი ის რაც აქ არის, ეს არის შენი შექმნილი ყველაფერი, ხო? და ეს უნდა დაასაბუთო შენ ისტორიულ წყაროებით, ხო? დიახ. ამიტომაც ის იწყებს ისტორიის ფალსიფიკაციას. ეს ფალსიფიკაციაც არ არის, ეს არის თავდაცვის ინსტინქტი. ის იცავს თავისთავად, გამიგეთ? ყველანაირად. თუ მიითვისებს, ხო, მან უნდა მიითვისოს ეს შენი კულტურა და შენი ისტორია. თუ მან ეს ვერ მიითვისა, მას მაშინ მორალური უფლება არ აქვს, რომ მან თქვას, რომ ეს არის ჩემი ტერიტორია და მე მინდა გავხდე დამოუკიდებელი. შენ ხოდახოდ იმ შემთხვევაში ხდები დამოუკიდებელი, თუ ეს შენია ყველაფერი. ქართველებს აქვს უფლება თქვას, რომ ამ ტერიტორიაზე შექმნილი კულტურა დიკორში და დარუბანდამდე, ლაზეთი, ტაუკლარჯეთი, ხო, ეს ჩემია. მას შორის საინგილო მე დღეს აზერბაიჯანში და ლორეალი რომელიც კიდე სომხეთში არის დაარიგა ლენინმა და სტალინმა დაურიგეს იმ ხალხებს ხო? იმიტომ ამის რეალური საფუძველი არსებობს. ამის წყაროწოდებით უზარმაზარი ბაზა არსებობს. არა მარტო ქართული, არამედ ანტიკური, ბიზანტიური, სპარსული, არაბული, თურქული, ევროპული, ხო, არქეოლოგიური მასალა, ეპიგრაფიკური მასალა, ხალხური ეპოსი, გამიგეთ? უზარმაზარი მასალა არის. ამის წინამდე ვერაინ ვერ წავ სოფლიოში. და ვერაინ რამდენი მიკითხია მე რუსებზე. არასოდეს 200 წელიწადია ჩვენ ვარსებობთ იმპერიაში, ჯერ იყო მეფის სარიზმის და მერე ბოლშევიკურში, მოსკოვში არასდროს არ გამოცემულა ისტორია გრუზია რუსულად. რატო? იმიტომ რომ ეს რო გამოიცეს რუსულად, ხო? მაშინ შენ იდეოლოგიური საფუძველი არ აგას ამტკიცო, რომ აფხაზეთი ოკუპირებულია ქართველები, როგორც პუტინმა თქვა, კიდევ არსებობს ეგეთი სამხრეთ ოსეთი, გამიგეთ? ეს იდეოლოგია, გასაგებია? იდეოლოგია არის. ხალხი უნდა ყავდეს ყოველთვის მორჩილებაში და მორჩილების მთავარი გარანტია ეს რა? გაუნათლებლობა. გამიგეთ? და როდესაც მე და სოსონ და პაპასკოეს ვორმა დავიწყეთ, აი განათლების შეტანა ვითომ აფხაზებში სიმართლის გამოვიდა პირიქით. ეს სიმართლე კი არ შევიტანე, ტრები გახდით, იმიტომ რომ წავართვით აფხაზური სეპარატისტების ლიდერებს ახალგაზრდობაზე ზემოქმედების ბერკეტები, გამიგეთ? ჩვენ ვეუბნებით ეს ჩვენია. ჩვენ ახსოვდა და ისინი გეუბნებიან, არა ეს ჩვენია ყველაფერი. ჩვენ მათთვის წყაროებს, მათ არაფერი არ აქვს. ხოდახოდ იმის გარდა ბაბუაჩიმი რომიც ხოვდა 200 წელი რაღაცა მოყვას ღაპარი, გამიგეთ? ანუ იდეოლოგიური დაპირისპირება მოხდა ჩვენ შორის, ასე იგებია? იდეოლოგიური. ანუ მდგმურის ფსიქოლოგია მიიღო ესეთი აშკარად გამოკვეთილი ანტიქართული ხასიათი. ახლა მე როდესაც უკვე ჩავედით თბილისში, ჩვენ ვიყავით მე და სოსო ძალიან ახლოს და მე და ჩემი და ბატონო კარგი ბაქრაძესთან. იყო ძალიან განათლებული პიროვნება, ძალიან დიდი პიროვნება და ბატონო ძალიან გამსახურდი ეს ძალიან ახლოს ვიყავით. და
ბატონი აკაკი და ბატონი ზვეთ ყოველთვის გვეუბნებოდნენ ბიჭებო ძალიან ფრთხილად იმუშავეთ იდეოლოგიურ ფონზე შეეცადეთ დაარწმუნოთ აფხაზები რომ ისინი იყვნენ ჩვენთან ერთად რომ რამენერად ისინი შემოიყვანოთ ქართულ კულტურულ ესე იგი პოლიტიკურ სივრცეში ესაა ჩვენ მთავარი ამოცანა არ ეკრათ მათ ხელი გამიგეთ ეს იყო ყოველდღიური მოთხოვნა მათი მხრიდან რომ რამდენჯერ შეხვდებოდი სულ ამას გვეუბნებოდა მოთხარით ბატონ ზვიად მაგრამ ეს არის პოლიტიკა ბატონ ზვიადამობდა საჭირო პატარა დათმობა პატარა კომპრომისი იმიტომ რომ იმპერია ინგრევა დღეს და ხვალ დაინგრევა კონფლიქტი არ გვაწყობს საჭირო რაღაც დათმობები თუნდაც იდეოლოგიურ დონეზე რომ შევინახოთ სიტუაცია და ასეთი იდეა იყო მაშინ რომ მაშინ ჩვენ ვთქვით რომ მაშინ ჩვენ მეორე პოზიციაზე ვართ ეს იყო ნიკო ბერძენიშვილის პოზიცია დათმობითი პოზიცია რომ ესე იგი ისტორიული აფხაზი არის თანამედროვე აფსუას ესე იგი წინაპარი მაგრამ პოლიტიკურად და კულტურულად ის არის ქართველი ანუ ის ღებულობს მონაწილეობას როგორც აფსუა ეთნიკურად როგორც ეთნოსი მაგრამ გაქართველებული და ქმნის ქართულ კულტურას ქართულ სახელმწიფოს არც ეს მიიღეს არ მიიღეს არც ეს ესე იგი ყველა ვარიანტში იყვნენ წინააღმდეგი ამის უბრალოდ მიზეზი რატო იმიტომ რომ თუ ამას ღებულობ შენ რომ შეხარ ისტორიული აფხაზის კვიდრი მაგრამ შენ ქმნი ქართულ სახელმწიფოს ხომ შენ წინაპრები ქმნიან იმ კულტურას ყველაფერს რაც ესე იგი იქნება ამ ტერიტორიაზე იქნება მარტო ქართული კულტურის ძეგლები და არაფერი აფხაზური არ იქნება გამოდის ესე რომ შენ თვითონ ყოფილიყარ მონაწილე შეგნებულად აი ამ სახელმწიფოს შექმნის და ეხლა რა ჭირი გეტაკა და რატო გინდა გამოიყვანს საქართველოს გამიგე ისე იდეოლოგიური შევთანხმება ასე გებია აი ეს არის ფუნდამენტალური მიზეზები ჩვენი ესე იგი აი დაპირისპირების მეტი კი არაფერი უბრალოდ ბატონო ვახტანგი თორე ის კი არ არის კარგები არიან და ცუდები არიან პოლიტიკაში არ არსებობს ცუდები კარგები კარგი ხალხები ხალხთან მეგობრობა არის კომუნისტების მოგონილი პროლეტარული ინტერნაციონალიზმი არსებობს ინტერესები აი ჩვენ ვილაპარაკეთ სანამ ჩაწერა მოხდებოდა ლორდ პარმესტონი ინგლისელი у Англии нет вечных друзей у Англии есть вечные интересы არის ინტერესები მეტი არაფერი იმ პერიოდში ჩვენი და აფხაზების ინტერესი ერთმანეთს არ დაემთხვა მაგრამ არის ერთი მომენტი ბატონის ვერ გამსახურდია და აკაკი ბაქრაძე მაქსიმალურად ცდილობდნენ რომ დათმობების კომპრომისების გზით აგვეცილებინა დაპირისპირება ვერ მოხერხდა ეს ვერ მოხერხდა ერთი მიზეზის გამო მითხარით ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება დაამხეს რუსებმა შევარდნაძეს ხელით ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება უარ დაემხრო რუსებს შევარდნაძეს ხელით ვაცხადებ ამას მთელი პასუხისგებლობით არანაირი კონფლიქტი აფხაზეთში არ მოხდებოდა ჩვენ ამას თავიდან ავიცილებდით იმიტომ რომ არც აფხაზეთს აწყობდათ მაშინ მოსახლეობის დიდ ნაწილს ომი საქართველოს არ აწყობდათ რატომ იცით შედეგის სახეზეა ვერაფერი ვერ მოიგეს ქვეყანა განადგურებულია მაგრამ ეს სხვა საკითხია სხვა თემა არის რასაც ახლა ჩვენ ახლა ვეხებით ჩვენ მე უნდა დავასრულოთ ეს პირველი პერიოდი რომ მდგომური სინდრომა გადაწყვიტა ეს ახლა მე ვილაპარაკები აი კამათებას მათთან ვეუბნები აი არსებობს ეთნიკური მკვიდრობის რამდენიმე ვეუბნები სტუდენტებს ფაქტორი პირველი ეს არის ისტორიული წყაროები ხო ქართლის ცხოვრებაში მეც არის ამოსავალი აფხაზეთის ისტორიის თავის წყარო მაგათ არ აქვს იცი დამწყლობაში შეუქმნა დიმიტრი გურია ხო აფხაზი ყოველთვის მოიხსენიება ქართველის კონტექსტში ეს ჩემი ბრალი არ არის მე ხარ რომ ბრალში მას ვასეცეს ქართლის ცხოვრება სხვა წყარო არ არსებობს ბიზანტიური წყაროები მხარს უბამენ აი ამ ქართულ წყაროებს სომხური წყაროები აი მაგალითად ასეთი წყარო იოანე დრასალაკარტელის პატარა მას გაგაცინებთ ჩემის მაგარი იყო ლასური იყო ასეთი მუშტი ლასურია რომელიც იყო ახალ რაიონში იყო წიგნის საწყობი სულ მიდიოდა მასთან და წიგნს მასდებდა ჩვენი სტუდენტი იყო და მე ვეხმარდებოდი ნიშნების დაწერაში ერთხელ რო შევედი აი აქ ყველაფერი აიღო და ამას ხელი არ მოგიდო რაღაც წიგნები დევ შეგო ჩვენს კი არ მოგიდო ხელი უცებ დავინტრიგდი ვეგი რატო არ მოგიდო ხელი ერთ ვაპატია წიგნი ცოდა მოიპარე ერთ წელი წიგნი ჩავიდები შარღულში და შევიკარე კოსტუმი და რაღაცა მოარჩიე მაგრამ რა მოიპარე არ მოიპარე წარმოგიდგანა მაგრამ ვიცი რაღაცა მოიპარე რაღაცა მნიშვნელოვანი რა მოიპარე არ ვიცი ერთი სულბა და იმ საწყობიდან ჩემს ახლად მე ვცხოვრობდი აგრიბას ქუჩაზე მაშინ ცოლი არ ყავდა მივედი და ერთი სულბას ნახო შევედი გავაკეთე და მოვიტანე ხედავ იოანე დრასალაკარტელის ისტორია არმენი და издательство там ვერევანი და პატრიარქი აკადემიკ ერემიან უდიდესი სპეციალისტი ძველი სომხური ისტორიის რა მოხდა ასე თან ბევრი და რატომ მეცინი არ ძალო ხა ვისია ვინ იყო და დრასალაკარტელი სომეხი ყოადრო არ მიგცევი ახლა დავიწყე კითხვა ამ წიგნის და პირი გავა გაუცებისგან და ესე იგი საქმე ეხება აფხაზთა ესე იგი საერთოს ურთიერთობას ესე იგი სომხებთან და 17ჯერ არის მოხსენებული ეს აფხაზი მეფეები კონსტანტინე სხვა მეფეები და როგორც წერია егерское царство егерская страна
ეგერთი. ესე იგი იმ სომეხი ისტორიკოსი რომელიც იყო თანამედროვე იმ პერიოდის, დიახ. მისთვის აფხაზეთ ეს არის სამეგრელო. თავიდან რომ ეგერს კეცას კაი თქვა აფხაზა სამეფოც არის ხო? ნუ ეგერთი. ესე იგი მისთვის აფხაზი და ეგერთი ანუ მინგრელში ერთად იგივეა. ამიტომაც ეს სიგნი, ხო? აკრძალული იყო საქართველოში. გასაკეთე გაყიდე. მაგრამ რა მოხდა? მე ხო წამოვიღე. დიახ. გადახურვა გავაკეთეთ პატარა. წამოვიღე და კონფერენცია რაღაც უნივერსიტეტში. დიახ. უზიმართა ჩვენ და გამოდის ხონელია და დაიწყე ლექცია ზუსტად ამაზე. მას დაუწია დისერტაცია არმიანსკი ისტორიკი про აფხაზი. რა დაეცო არ ვიცი, მაგრამ ასეთი პროექტი გამოსეს ვაშო, ალბათ იცოდა ეშინოდო ქართული განადგურებები. და მოყვა რომ აი ასეთი კაცია სომეხი ისტორიკოსიო და სულ ამას ამბობს და აფხაზთან მეფე აფხაზთან და ეგზის ბულმა ბერია. მე წერილი, მაგრამ მურმა მოთხარი, მე ეცინე მაგს მეთქი და იქ სულ რაღაცა წერია. მურმა წერია სასტრაფოდ გავარდი სახში და მოიტანე ეს წიგნი. მოთხარი მეწერე ფული არ ამაქვს. მიზანს 10-იანს უთა. და დავიჭერე ტაქსი, მოთხარი დავაი ახლა მიარწექი მოთხარი. გავარდი სახში, ავიღე წიგნი, უცე მოვედი. მოვიტანე ბერიან შემხედა მოთხარი, აგერ მაგს. იდევს ეს წიგნი გახაზულმო წოთ. დაამთავრა ხო კითხოში რომ მეთქი მოთხარი. რა შეკითხვა გინდა გაღიზიანდა ხო? მოთხარი რაღაც მინდა თქვა მეთქი მოთხარი. და ამოიტანე ეს წიგნი. და შეხედა დამწვე და წვანე ფერი მიიღო. ეს საიდამოთია შეეცინიო. ხა ხوار ჩაუშვებდი ლოსურიას. მოთხარი მე გამოიწერე მეთქი მოთხარი. გამოწერა ხდებოდა მაშინ წიგნის მაღაზიებში, გამიგზეს ერენვიდან მეთქი მოთხარი. მე რა გინდა მინდა თქვა ჩემი პოზიცია მეთქი თქვენს გამოხდა გაშვენ. არა ასე დავამთავრო. გაფრაზდა და ისო მომაბერია და მე ესე სიტყვა რა თავს ასიდევ. და მე გამოვერდი 100 სტუდენტები 50 ბავშვი. და პირდაპირ უკითხავ ამას. რა წერია? აი რას ამბობენ აფხაზთა მეფეებზე, კონსტანტინეს და გიორგის, აი რომ ისინი არიან მეგრელები. რეაქცია გულისხმობდა ჩემთან მიმართებაში, რომ ფიქრობ. ანუ ესე იგი მე და სოსო ადამიანი და პაპასკეს ზურაბი, მე ვლაპარაკობ ჩვენს უნივერსიტეტში. თქვა თბილისში ხო იყვნენ დიდი მეცნიერები, ესენი ბუნებრივია ჩვენ იმათ იმებს ვკითხავთ და იმათ იდეას ვავრცელებ. ხო, გამავრცელებები ვიყავ ასე თქვა. ვცდილობთ რომ აფხაზ ბავშვებში სიზული არ ყოფილიყო. რომ მიგვიტანა სიმართლე. გამიგეთ? რომ თქვენ აფხაზები ოტონჩმო ითამაშეთ უზარმაზარი როლი. თქვენ გაერთიანეთ საქართველოს. აი ბაგრატ მესამე აფხაზი იყო დერით, მან შექმნა ერთიანი საქართველოს დაბარხულია ბედიაში. ასე მე ხო? თქვენს ეპოქაში დაიწერა ეს წიგნები, აი ფარლობდა გიორგი მეფე ჭყონდიდში, გიოანი მინჩხი ხო უდიდესი მწილობარი ხო, ჰიმოგრაფი, ფარლობდნენ აფხაზი მეფე მაგას. სულ აფხაზი მეფემა ამოძირკვეს მთლიანად ბატონო ბერძნული ეკლესიები აფხაზეთში და დააფუძნეს ქართული ეკლესიები, ხელი შეუწყოს ქართული დამწყლობის განვითარება. თქვენ აკეთებთ ამას, აი თქვენი წყალობით მოხდა საქართველოს გაერთიანება, თქვენი ხელშეწყობით მოხდა უზარმაზარი ქართული კულტურის დაფუძნება ბატონო დასავლეთ საქართველოს. ესა თქვენი დამსახურება ყველაფერი აფხაზების. თქვენ ისე თანამედროვე აფსუები. არა. ჩვენ არაფერს საერთოდ არ გქონდა ქართველებთან. ეს ყოფილი ტყუილია. ეხლა მაშინ მე ვეკითხები. გადახრვა გამომივიდა. და აი მინდა დავამთავროს მდგმურის ესე იგი ფსიქოლოგია. კამათებას გუმბასთან. აუტანელი ტიპი იყო ესე იგი. ახასაც ისე გამოდია ტელევიზორში. თუ ტყუილია. ლეონ მეორე, ხო, მეუთხარი. მეფე აფხაზ. ხო? სახელად იდვა მეფე აფხაზ ასე წერს წყაროებში. მატიანე ქართლისაიში. დედაქე გადააქვს ქუთაისში მოთხარი. ესე იგი რა ბიზანი მართულ მოთხარი გაქართულებისკენ მიღავს თავის ხალხი მეტი მოთხარი? ასე რატო გადაიტანა სადგური მოთხარი ნალოყოფიერი ანიკიდე მოთხარი. რა უნდა ქუთაისში ქართული კულტურის ცენტრია მოთხარი. ქართულებს ცხოვრობენ მოთხარი. დიახ. რატომ მიდის ქუთაისში მოთხარი? ამიხსენე მე ლოგიკურა და კამათობ ბიჭები ზივართ. ეს ერთ როცა ჩვენ ამაყობ ლეონ მეორე და რო აჯილდოებ, რო დააჯილდოებს აფხაზები ქართულების მოკლაში ლეონ მეორის ჯილდოთ რომელიც ერთია საქართველოს ქმნის მოთხარი ხო? რამ ინფორმაცია გაგშენ ფოლკლორში ლეონ მეორეზე? არსებობს წიგნები სერგი ზუბას წიგნი აფხაზური ფოლკლორი თავდა თემბროს გვანცელაძე. ამაზე მე ცალკე ვილაპარაკებ. არსებობს შოთა სავალაყაიას წიგნები, არსებობს კუდრეავცევის წიგნები, ყველაფერი შესწავლილია. ლეონ მეორეს აფხაზური ფოლკლორი აიცნობს საერთოდ. აზრი არ არის, არც ის ვინ არის საერთოდ ეს. არცად არ არის ჩანს. არც თამარ მეფეს იცოცხლ აფხაზურ ფოლკლორს, არც დავით აღმაშენებელს. და ჩვენ თამარ მეფე, დავით აღმაშენებელი, ლაშა სუდადიან აფხაზეთში. ნადირობენ, საქმეებს აწყობენ და ფოლკლორი არაფერი არ იცის როგორ ეს. მე ვიყავ კავკასიაში, ინგუშეთში, ჩეჩნიაში მოლა. თამარ მეფე ყველა მიცის. ფერი კავკასიური ფოლკლორი იცის ვინ არის დავით აღმაშენებელი, ვინ არის თამარ მეფე, ვახტანგ გორგასალი. ამათაც პოლიცია არაფერი. აფხაზურმა ფოლკლორმა რატომ არ იცის ვინ არის დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე, ლაშა გიორგი რატო არ იცის?
როცა წყარო პირდაპირ წერე რომ რამდენჯერმე არის ჩასული იქ. რატო არის ვინ არის ლეონ მეორე, ვინც შექმნა აფხაზთა სამეფო. თქვა სუფთა აფხაზურ სახელმწიფო როგორ რატო არის? რატო არის? იმიტომ რომ აცხოვრობდი და იმ არ ცხოვრობ. ასაკურველია. აბრალოდ საგახსენებო. დამწერლობაც ხო არ იყო მაშინ. თავმობ თესად არ ქონდათ. ეს ავტომატურად. ფოლკლორი მაინც არაფერი. აფხაზური ფოლკლორი წყობა მე-17 საუკუნეებიდან. მანამდე არანაირი ინფორმაცია არ აქვს მაგათ ამაზე. მაგათ ისტორიაზე. არაფერი არ ვიცი საერთოდ. ეს არა ჩვენი ბრალი ბრო. ტოპონიმიკა ავიღოთ. და ისტორიული ტოპონიმიკა აფხაზეთში უძველესი დროიდან მე-17 საუკუნის პირველ ნახევრად აბსოლუტურად ქართული, ანუ მეგრულ-სვანური. მეგრულ-სვანური. და ასე რომ აი ეს მომენტი ეს გმურის ფსიქოლოგია ან მიითვისოს ან გაგანადგუროს. სხვა გზა არ არის. წინარე შემთხვევაში ვერ დაიმკვიდრებს თავს ამ ტერიტორიას. ეს არ არის მარტო ძიმე ეს არის პოზიცია. არის ყოველთვის ასე იყო, ყოველ ისტორიაში ასე იყო. ეს არა მარტო ჩვენ ისტორიაში. ასე იყო თურქები ასე იყვნენ ბიზანტიაში კიდევ. ასე იყვნენ ინგლისელები, ამოჟდიდა თელი ინდიელი მოიცით ფრანგები. თელი და ახალი არაფერი გოგეთებიათ აფხაზეთს, რასაც ააკეთებდნენ სხვა ხალხები. აი შეიძლება აი ბოლო ასეთი თქვენს მიმართ კითხვა მაქვს ასეთი რომ რა ხდება დღეს აფხაზეთში აი მოკლედ რო გითხრათ აი მიაღწიეს თუ არა თავიანთ რა ერქვა მაგას ნეზავისიმოსი დამოუკიდებლობას და რა მისცა ამათ და რა მოიგეს ამით აი გახლეჩილია ქართველი და აფხაზი. Абхазма ეს сделал такой выбор. აი ასეთი არჩევანი გააკეთა. რა არის დღეს ამით აი ეს მოგებულია თუ არა? აი მოკლედ რო გითხრათ ბატონო ვახტანგ. ცოტა რთული საკითხი ახლა მარტო მისი არჩევნა ჩვენს შეუწყოთ ხელს აბსოლუტურად. ჩვენ ქართველებმა კი არა შევარნაძემ და კრიმინალურმა რეჟიმმა, მაგრამ მოგებული როგორ აქვს ალბათ როდესაც ერი ამრავლდება ბრძოლაში დაიღუპა 7-დან 8,000-მდე აფხაზი. ერი ამრავლდება საერთოდ 800 აფხაზი ეს პატარა 81-ში საშინელება. ძალიან. ახალგაზრდობის გადინება ხდება ძალიან დიდი რაოდენობით, ეკონომიკა გაჩალანგებულია თავიდან ბოლომდე. ნახეთ ახლა თქვენ გროზნო. პუტინმა დააღია როგორ აშენა. კაცი შული არ აშენებს აფხაზებს, ერთი კაპიკი ფული არ იდება. არანაირი პერსპექტივა რომელიმე იქ ფულს ჩადებს, იმიტომ რომ ყოველს ეშინი, იმიტომ რომ კაცბანიც რა იქნება ხვალდაზე, აიგეთ? ანუ პერსპექტივა არის 0. მარტო არის ეს ნეზავისმოს მეტი არაფერი. მეორე ამბავი ხდება კიდევ. დაამნიშნული ამბავი. 92-93 წლებში, როცა დაიწყო ეს დაპირისპირება, ეს არის რუსეთ-საქართველოს ომი. მიდენას პაცტავილი, აფხაზთა ვირუსი, ასე თქვა. ხო? ჩეულკავკასიელები, ხო, განსაკუთრებით ესე იგი ეს ადიღეველები, ყაბარდოები, ჩერქეზები იყვნენ, ესე იგი აფხაზების მხარეს. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ესე იგი ესენი ერთი ხალხი არიან, დიახ, ხო. მაგრამ მათი мотивация იყო ასეთი. мотивация, რომ ჩვენ ვეხმარებით აფხაზ ხალხს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში, იმიტომ რომ აფხაზეთის საშუალებით გაიჭრას, ესე იგი, ფანჯარა ევროპაში. ანუ ჩვენ დაუახლოვდეთ, გავიდეთ აი ამ რუსეთის იმპერიიდან ევროპაში და მოვახდინოთ ჩვენი კულტურული და ჩვენი ეთნიკური მესიდიფიკაცია, რომ არ ჩავჭეთ ამ სულ იმპერიას ყოველთვის. გავიდა 25 წელიწადი და არაფერი არ ხდება მის გავს. საერთოდ არ ინტერესებს აფხაზებს შენი თავისი ძმები, ჩერქეზები და ადიგელები. მსგავსი პირიქით აფხაზებმა სამი სამხედრო ბაზა რუსების დააფუძნეს აფხაზ ტერიტორიაზე. თუ მანამდე სამხედრო ბაზები რუსების იყვნენ კავკასიაში, ახლა ზემოთ, ახლა კონკრეტულად არის, ანუ კავკასიიდან მოხდნენ ორმაგი წნეხის ქვეშ, ვერც საქართველოში, ვერც იგი წავლენ, ვერც იგი წამოვლენ, დიახ. აფხაზური ენა საერთოდ კაციშვილი ამაზე არ ვითარდება. ბავშვები არ იციან აფხაზურ ენა, მაშინ სწავლობდნენ ჩვენ ჯინაზე, ახლა ჩვენ არა ვარ და ბუნებრივია, ჩვენ ჯინაზეც ასწავლობენ ამ ენას. ანუ მოკვდა აფხაზურ ენათა მეცნიერება, კულტურა, მეცნიერება, ყველაფერი მოკვდა საერთოდ. არაფერი არ არსებობს საერთოდ. არის მარტო იდეა, ფიქსი, რომ ჩვენ ვარ დამოუკიდებელი ქვეყანა. და ეს ჩერქეზები ახლა უკვე დაიწყეს სიარული ქართველებთან. უკვე ამბობენ პირდაპირ აფხაზებთან სიარული. ამბობენ რომ ჩვენ გვინდა ქართველებთან ურთიერთობა. აფხაზებმა გააკრიტიკეს. ჩერქეზებმა უთხრეს ჩვენ გვაქვს ჩვენი ინტერესები. ნახეთ რა სუმნებია. თქვენ გაქვთ თქვენი ინტერესები. ჩვენ არ ვერებით თქვენს ინტერესებში და კეთილინებთ თქვენ უერევით ჩვენს ინტერესებში. ჩვენ ქართველებთან არ ქონდა არასდროს კონფლიქტი. ჩვენ გვინდა ქართველებთან ურთიერთობა და გავიდეთ სოფლიოში. ასე რომ თუ ქართველები ჩვენ გვეპატიჟებიან, თუ ეგრე ანაკლიაში გაკეთდა ჩერქეზების გენოციდისადმი მიზნული შესანიშნავი ძეგლი, ეს გაკეთდა მიხეილ სააკაშვილმა, უმადური კაცი არ უნდა იყო და ძალიან სწორი ნაბიჯი გაკეთდა სხვა შორის, დიახ. თქვენ რა გინდათ?
თქვენ რა გინდათ? τέλεια. ამიტომ კავკასიაში სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა. 180 გრადუსი. ესე თუ ომამდე ისინი მხარს უჭერდნენ დამოუკიდებელ აფხაზეთს, რადგან მიაშლეთ ეს დამოუკიდებელი აფხაზეთი იყო გზა თავი დაეღწიათ იმპერიის და გასულიყვნენ ევროპაში, დღეს აფხაზეთი პირიქით გახდა ჩამკეტი. ისინი ამბობენ აფხაზეთო ჩვენ ხელი არ უნდა შეგვიშოვოს. ჩვენი გადამჩენი არის საქართველო. ჩვენ საქართველოს ზით უნდა გავიდეთ ევროპაში და თქვენ აქ ხელს ვერ შეგვიშლით. პირდაპირ უნებიან ნორმალურად. გამოდის ეს სადღაც დაპირისპირებად იქმნება. ასე გვერდა თვითონ იმ ხალხებში მე ალაპარაკობ ინგუშებზე არაფერს ყოველთვის იქნება პროკურატურიტაციის და აფის ალაპარაკობ თქვა დაღესტანზე მარს მურგეთ მოაწოდება ჩვენ წინააღმდეგ. არც მას მურგე მოაწოდება არაბი ყარაჩაელებს. მაგრამ აი ეს მომენტი არის. ეხლა ჩვენ კი არ უნდა მოვახდეოთ манипуლირება დაპირისპირება და არა, მერტო დაიფაროს. ჩვენი ძმებია კავკასიელებს საერთოდ, მაგრამ ჩვენ უნდა აუხსნათ მაგათ გამიგეთ. აი მე უთხარი ერთ-ერთს მოთხარი, აი შეიძლება აფხაზი მეუნება რომ ეს ჩემი მიწაა უთხარი და ისტორია მომეცი. აი ხო რუსებმა თქვენ გაგანდადგურეს 2000-მდე ადიგური დასახლება განადგურეს. ამოხოცეს მილიონობით ხალხი, ერთ-ერთი ულამაზესი ხალხი ჩერქეზები დახოცეს 4 მილიონი კაცი ამოხოცეს. მაგრამ იმ სტავროპოლში კრასნოდარში ხო ცხოვრობ ჩერქეზები ხო თქვენ მიწები ხო იყო. ეხლა არ ცხოვრობთ უკვე განდევნილი ხართ. მაგრამ ეს იმას ნიშნავს რომ თქვენ უარს ამბობთ იმას რომ თქვენი მიწა იყო ისტორიული? არაო. აბა მოთხარი მე რა თქვა მაშინ მოარი ჩემს მიწაზე მოთხარი ისტორიულ მიწაზე აფხაზზე. თუ ეს ჩემი ისტორიულად მოთხარი. მე რო დროს განდევნილები და ხო ეს ხო ჩემი მიწა ხო მწყაროები მას დასტურებენ მოთხარი. მე რა თქვა უარი აბაზე. ხო და ხო იმაზე რომ აფხაზმა მოახდინოს გაცნობიერება ეროვნულად და ჩამოყალიბდეს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო მოთხარი ჩემ ხარჯზე მოთხარი ჩემ ისტორიის ხარჯზე. გამორიცხული ეს არ იქნება არასდროს მოთხარი. არასდროს დავწდობ ჩვენ ქართველები აფხაზეთის დამოუკიდებლობა. ეს არის ჩემი მიწა ისტორიული. ესა ჩემი კულტურა, ჩემი ისტორია. კი, შენ ჩამოხვედი მე-17 საუკუნეში დასახდი, კი ბატონო, გახს ავტონომია, განვითარეს შენი ენა, შენი კულტურა, მაგრამ ჩემი ისტორიას იმის გამო შენ გაცნობიერდე, ხო? და მიიღო დამოუკიდებლობა, მე ვერ მოხსნე. ამას არანაირ აკეთებ. აგი ინგლისელებმა ფოკლენდის კუნძულებზე რა უხდეს არგენტინას. სად ფოკლენდი, სად ინგლისი. დიახ. მაგრამ 1846 წელს მაგალითისთვის ტეხასის შტატი გამოიყო იმას მექსიკას. გამოიყო. ამერიკელებს ჰქონდათ პრეტენზია. მექსიკელებმა უთხრეს, კაი, ახლა ტეხას არ უნდა ჩვენთან ყოფნა იყოს დამოუკიდებელი. მაგრამ ამერიკელებს შეიერთეს ტეხასის შტატი. დაიწყო ომი ამერიკა მექსიკას შორის 46-48 წლებში. ამერიკამ წაართვა მექსიკას 1,300,000 კვადრატული ტერიტორია. 20 საქართველო. მითხარით ერთი ამერიკული დემოკრატია დღეს ინდონეზია არის რომ დაუბრუნოს ეს ტერიტორია მექსიკას? არა. აბა მე თუ დაუბრუნავდა ამ ტერიტორია ოსებს და აფხაზებს. ჩემი მიწები. ხო, რატომ უნდა ხო? რა მარტო მე ვარ ასეთი ბრიყვი და არა, შეიძლება დროებითა ვართ იქიდან, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ჩვენს ქართველებს გვაქვს გენიალური რაღაცა. ჩვენ არასოდეს არავის მისას არ მართმევთ. ჩვენში აი ქრისტიანული რელიგია გაჟღენთილია მთლიანად. ჩვენ არ გვინდა სხვისი არაფერი. მაგრამ ჩემს მიწას აფხაზეთს, ტაოკლარჯეთს, ლაზეთს, საინგელს, რომელიც აზერბაიჯანმა მიიწეს. ლორიალებს ჩვენ არ ვთქვით ამას. არა საერთოდ ომი რომ დაიწყო, მაგრამ იდეოლოგიურ დონეზე უნდა იყოს სოფლიოში ყველასთვის ცნობილი ეს ჩემი მიწა. ხო აქცენ სომხები ქვეყანას ხო ყვირია რომ ჩვენი ეს ერევანი ჩვენ რა ყვირი ვართ. და რატო ვარ ჩვენ ყოველთვის პასიურ მდგომარეობაში? და რატომ თავად ყოველთვის ერთ კავშირში ვართ ძალიან. არა ეს სისუსის ნიშანია. აი მოვე ქართველები ვართ და ტოლერანტები. ეს არ არის ტოლერანტობა. ეს არის წაგებული კაცის ფსიქოლოგია. ეს არის სისუსის ნიშანი. ტოლერანტობა არის სისუსტე პოლიტიკაში. ტოლერანტობა შეიძლება იყოს პირველ ურთიერთობაში. მაშასადამე ჩვენ უნდა ველოდოთ ძლიერ პოლიტიკოსებს. ინგლისელებმა მოწყვიტეს მთელი 40 მილიონი ინდიელი. და აბა კითხეთ ახლა არ არიან ტოლერანტები, მაგრამ გამოწყვიტეს. ფრანგებმა ამოხოცეს მთელი ეს ინდოჩინეთის მთელი აფრიკის ხალხები. ვერ არ არიან ტოლერანტები. ესპანელებმა ჩახოცეს მთელი მოსახლეობა ფაშ ლათინურ ამერიკაში არ არიან ტოლერანტები. პოლიტიკაში არ არსებობს ტოლერანტობა, პოლიტიკაში არსებობს სიძლიერე. ძლიერი ის იმარჯვებს. ამერიკელები საკეთებენ სოფლიოში. არ არიან ტოლერანტები, არ არიან ლიბერალები, მაგრამ ვაგრენ ქვეყანას მარცხნიდან მარჯვნივ. იმიტომ ინტერესებია მთავარი. ინტერესი. ღმერთო ისე გააკეთე ამ ქვეყანაზე, სანამ ჩვენ ვარ და ჩვენი შვილები და ყველა აი მომავალი ძლიერი პოლიტიკოსები გაჩნდეს ქვეყანაზე, შეიძლება არის კიდევაც უკვე და ინტერესები ჩვენი ინტერესების დაცვა ჩვენ რო შეგვეძლოს. არა ვინმეს იმედით, ან ვინმეზე დაყრდნობით. რა თქმა უნდა, ესეც ალბათ არ არის გამოსარიცხი, მაგრამ ჩვენი თავის იმედი მოგცეს ღმერთმა. ჩვენ უნდა ვიყოთ ძლიერები და ჩვენ უნდა ერთმანეთთან უნდა ვიყოთ ნდობი და
გაძლიერებული. მე ყოველთვის მომყავს აი თქვენი ისტორიული პოზიცია, მაგალითად სტუდენტებთან 1121 წელი. დიახ. დიდგორის ომი. დგას 9 მილიონი თურქი. სელჩუკი ასე თქვა მაგას. და 57,000 ქართველი, ყივჩაღი, ჯვაროსანი და ოსები. არც გაეროსები ვართ, არც ნატოს ჯარები დგანან ჩვენთან, არც ეუთოსები ვართ და არც ევროკავშირის. ომი მოიგეთ, რატო? იმიტომ იყო რწმენა ღვთის და იყო ერთმანეთის სიყვარული. ქართლის ხოლმე პირდაპირ წერს, რომ ქართველები ისე იყვნენ რწმენაში, რომ ხილულად ხედავდნენ წმინდა გიორგის. ეს ხუმრობა ეს მართლა ხედავდნენ ისე წმინდა, იმიტომ რწმენაში იყვნენ. თუმცა ჩვენი ერი იქნება აი ესე რწმენაში, როგორც იქ ვიყავით ჩვენ დიდგორის ველზე და წმინდა გიორგი იქნება ჩვენ გვერდში ბრძოლაში. არ არსებობს ჩვენი მომრევიერი, მაგრამ რწმენაში უნდა იყოს. მაგრამ ნახეთ როგორ ებრძვიან ჩვენ რწმენას. რა დონეზე მიდის ღია, უკვე არც მამამე ბრძოლას უბრალოდ. მე ერთ პატარა ნიუანსია კიდევ არ შემიძლია რო ვთქვა, აი ეს რა მოხდა 90 წლებში, აი 90 წლებში. იცით რა, მე ვაცხარებ მთელი პასუხისგებლობით. კონფლიქტის თავიდან არიდება თავისუფლად შეიძლებოდა. იმიტომ რომ მოსახლეობის 80% აფხაზების ომზე არ მოდიოდნენ. და გარეწრები და მოწყობები იყვნენ არა მარტო აფხაზები, იყვნენ ჩვენთანაც იყო ასეთი ხალხი. მოითხოვდნენ აფხაზები უნდა ავლაგმოთ, უნდა იყო ასეთი ვერ დამალავ. მაგრამ ეს იყო უმცირესობა, როგორც იქ აქ. მაგრამ ამის საჭირო იყო სწორი პოლიტიკა. რუსებმა ძალიან შორს განჭვრიტეს და ჩამოიყვანეს არძიმა. არძიმას შემოყვანაში არანაირი წვლილი არ მოდის ბატონს ვერ დამსახურდიას. ის შემოიყვანეს ძალიან ნაკლ 87 წელს. ჯერ მისი სადოქტორო დისერტაცია ჩააგდეს აღმოსაცნობების ინსტიტუტში, სადაც იყო პრიმაკოვის ჟენია დირექტორი. მე აქეთ ჩამოაყვანიეს მიზანმიმართულად რუსებმა ქართველებს, აქ დააცვებია სადოქტორო. მე რო გარდაეცვალა გიორგი ძიძარია წყინვალე პიროვნება აბნის დირექტორი. მაინდა-მაინც ამის კანდიდატურა გაიყვანეს ბატონო ჩემო. დიახ. ეს უკვე მიზანმიმართლობს ადმოდა და ზვიად გამსახურდა ვერ მოიყვანდა არძებას, იმიტომ რომ არანაირი შეხება მაშინ მასთან არ ქონდა. რაც შეეხება 91 წლის 4 დეკემბერს, როდესაც აირჩიეს არძიმა თავმჯდომარედ, ეს ზვიადის ინიციატივა კი არ იყო. ეს საქმე იმაშია უბრალოდ, რომ მაშინ ალტერნატივა არ იყო. ზვიად გამსახურდეს არ ქონდა პოლიტიკური ბერკეტები და სამართლები, რომ დაებლოკა, ესე იგი, არჩევა არძიმასი აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის პოსტზე. იმიტომ რომ საბჭო აფხაზეთის პარლამენტში 140 დეპუტატი იყო, აქედან 57 აფხაზი, 53 ქართველი და 30 სხვა ეროვნების ხალხი. მათ ჰქონდათ აბსოლუტური უმრავლესობა. და ჩვენ ვარ წასულიყავით კომპრომისზე. და ომი მაშინ დაიწყებოდა, მაგრამ რას მიაღწია ბატონ ზვიადი? არძიმას დანიშნით, შევიდა შესწორება კონსტიტუციაში. არძიმა თავისი ხელით მოაწერა, რომ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა არის საქართველოს რესპუბლიკის ნაწილი. თავისი ხელით მოაწერა. შეიქმნა 28-26-11. 2/3 ხმების გარეშე ვერ მოხდებოდა ვერც რეფერენდუმი, ვერც სტატუსის საკითხის შესწორება, ვერც თანამდებობაზე დანიშვნა. ანუ გვინდოდა არ გვინდოდა ბატონმა ზვიადის შექმნა ისეთი უნიკალური სისტემა, მექანიზმი, რომ აფხაზი და ქართველები იძულებული იყვნენ მეთანაშაულად. ეს იყო შედევრი, ეს იყო უნიკალური პოლიტიკური გასვლა ბატონ ზვიადის, მაგრამ არ ეძინა მოსკოვში ხალხს. არ ეძინა უშიშროებას. და ბატონ ზვიადის ხელისუფლება დაამხეს, მოიყვანეს შევარდნაძე და დამხობის მიზეზი იყო სწორედ რა, ომის დაწყება. რაც შევარდნაძე ბჭყალებში 5-ზე გააკეთა. არძიმასთან ერთად. ასე რომ შევარდნაძე და არძიმა ორივე არის მოღალატე ქართული სახელმწიფოს და ორივე არიან ქართული და აფხაზი ხალხების მტრები. და ბატონ ზვიადი აბსოლუტურად არაფრის შუაში არ არის. გასაგებია. სიძლიერე მოგცეს ღმერთმა. ძლიერი საქართველო გვენახოს, აი და ჩვენი თავის იმედი, ერთმანეთის იმედი ღმერთმა არ დაგვიკარგოს, თუ არ დაგაგვარგოს. მეგრელებს კაი გამოთქვა. ვინაშ ნება ქორდასია, ვარადა ქიანა, მუშ პაპარტა რენია. მუშ პაპარტა რენია. ვინაშ ნება ქორდასია. დიდი მადლობა. ბატონო ვახტანგ, კიდევ ძალიან აი იცით რა, თავი მოსწავლედ ვიგრძენი თქვენს წინაშე მიუხედავად ასაკისა და დიდად აი ძალიან კმაყოფილი დავრჩი, სიამოვნებით გისმენდით და რა თქმა უნდა თუ კიდევ იქნება საშუალება, ძალიან მინდა რომ კიდევ მოგწადეთ. თქვენი მეგობარი, ვისაც ჩათვლით საჭიროდ. უაღრეს დიდ მადლობას გიხდით. მე აუცილებლად მიმაჩნია რომ იყოს მოწვეული პროფესორი თემურაზ გვანცელაძე, ბრწყინვალე სპეციალისტი აფხაზური ენის, რომელსაც ფაქტურად გადატრიალება მოახდინა აფხაზეთის ისტორიაში აფხაზური ენის მეშვეობით. ძალიან სერიოზული მეცნიერი, ძალიან სიამოვნებით აუცილებლად ბატონო ჩემო. სოხუმელია, სოხუმელი არა, მაგრამ ფაქტურად ის არის ყველაზე მაგარი სპეციალისტი აფხაზური ენის და საინტერესო იქნება, კარგით. მის გარეშე ფაქტურად დღევანდელი ქართული ისტორიოგრაფია მოიკონსტიტუცია, რომ მან ფაქტურად გადატრიალება მოახდინა აფხაზეთნეობაში. კარგით, აუცილებლად ვეცდებით მოვიწვიოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ.